რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების აქცია დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა შეკრებილ მხარდამჭერებს კოალიციის ძირითადი პრიორიტეტები გააცნო და ოქტომბრის არჩევნებში მხარდაჭერისკენ მოუწოდა. ივანიშვილმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრა არჩევნებზე და მის მნიშვნელობაზე. შვაწლებიდან რუსთავმა ახალი სიცოცხლე შეიძინა, მთელი საქართველოდან რუსთავში მოიყარეს თავი. მოგესალმებით ჩემო საყვარელო ხალხო! მოგესალმებით რუსთაველებო! მივესალმებით ჩემ საქართველოს! ფერისალების წინვალებსაც აუზგილოცავთ. დღეს რუსთაველებს ვხვდებით ხალხო. რუსთავს ისე როგორც მთელს ჩვენს ქვეყანას დიდი ისტორია აქვს, მაგრამ მეოცე საუკუნის შუაწლებიდან რუსთავმა ახალი სიცოცხლე შეიძინა და საქართველოს უდიდესი სამრეწველო ცენტრი გახდა. ამ ქალაქში განსაკუთრებულად იგრძნობოდა ქართველი კაცის მუყაითი შრომა. ერთ დროს ქართული ინდუსტრიის ბურჯი დღეს თითქმის უფუნქციოდაა დარჩენილი. კიდევ რა ძირითადი მესჯები გააჟღერა ბიძინა ივანიშვილმა დღევანდელ აქციაზე პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა მალხაზ ჭკადოა ისაუბრებს. ბიზნესის სასამართლო მედია არჩევნები ესის ძირითადი თემები გახდათ, რომელზეც ყურადღება გაამახვილა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა. აქცია, რომელიც დაახლოებით რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, სწორედ ამ მესიჯების მატარებელი იყო. აღსანიშნავია, რომ ეს არ გახდათ ქვემო ქართლის აქცია, ეს გახდათ მხოლოდ რუსთავის აქცია, რომელმაც გააერთიანა რუსთავში მცხოვრები კოალიციის მხარდამჭერები და მათი აქტივისტები. რაც შეეხება მესიჯებს, რომ დავუბრუნდეთ, პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა ბიზნესზე და იმ მიმართებაზე, რომელიც რუსთავში უნდა იყოს. კერძოდ მან აღნიშნა, რომ წლების განმავლობაში რუსთავი გახდა სამრეწველო ცენტრი როგორც საქართველოს, ასევე რეგიონის და აუცილებელი არის, რომ ეს ფუნქცია მას დაუბრუნდეს. მან აღნიშნა პუბლიკასთან საუბრის დროს ისიც, რომ ათასობით რუსთაველი, რომელიც მუშაობდა 90-მდე მცირე თუ დიდ საწარმოში, დღეს ჰელფასის გარეშეა დარჩენილი, ასევე კომპენსაციის გარეშე. ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში დაპირდა აკაურებს, რომ ის ხელფასები, რომლებიც გაყინულია პრაქტიკულად და საწარმოებიდან ვერ მიუღიათ, აუცილებლად მიიღებდა. შემდგომ უკვე დიდი ინვესტიციების განხორციელების შემდეგ ამ ადამიანებს საკუთარი სამუშაო ადგილები აღუდგება. ჩვენ შეგვიძლია მისი განცხადების ეს მოკლე მონაკვეთი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ათეული ათასობით მუშა მოსამსახურე ბედისანაბარადაა მიტოვებული. ამდენი წელი გავიდა და 5000 მეტალურგი ახლაც ელოდება სახელფასო დავალიანების მიღებას. ამ სახის გადახდას მათ სააკაშვილიც დაჰპირდა, მაგრამ როგორც ყოველთვის ესეც დაბირებად დარჩა. მე სიტყვას ვაძლევ ჩვენს მეტალურგებს, რომ აუცილებლად აღვადგენთ სამართლიანობას და თქვენ მიიღებთ თქვენს კუთვნილ ხელფასს და თქვენ დაიჭერთ თქვენ კუთვნილ ადგილს თქვენს ცხოვრებაში. ამიტომ პირდები ჩვენს ბიზნესმენებს. ჩვენ დავამყარებთ წესრიგს, რომელიც შექმნის სტაბილურ კანონზე დაფუძნებულ გარემოს. დადგინდება თამაშის წესები და მისი შეცვლა ხელისუფლების ნებასურვილზე აღარ იქნება დამოკიდებული. ამის პირობას მე გაძლევ. ასევე ჩვენ აღვადგენთ დამოუკიდებელ არბიტრას, რომელიც გადაწყვეტს დავებს სახელმწიფოსა და ბიზნესმენ შორის. არბიტრაჟი ძალიან ცოტა ხანს ფუნქციონირებდა საქართველოში, თუ გახსოვთ, და ის იყო სერიოზული ინსტიტუციური ბერკეტი ხელისუფლების განეკუთვნებისაგან ბიზნესის დასაცავად. სწორედ ამიტომ გააუქმა იგი ხელისუფლებამ. ჩვენ ამ ინსტიტუტს აუცილებლად აღვადგენთ და გავაძლიერებთ. დიახ, ჩვენ მოვალთ დავამყარებთ წესრიგს, მაგრამ ეს წესრიგი დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისებაზე დამყარებული წესრიგი იქნება. რუსთავზე საუბრისას ბიძინა ივანიშვილმა ასევე აღნიშნა, რომ ქალაქი, რომელიც ერთ დროს ასეულ ათასობით მოსახლეს იტევდა, დღეს თითქმის მისი მოსახლეობის ნახევარი არის სახელმწიფოს ფარგლებს გარეთ გასული. ეს იმიტომ, რომ მათ შესაბამისი სამუშაო ადგილები არ აქვთ. მან აღნიშნა, რომ ქალაქი, რომელიც არც თუ ისე დიდი არის, პირველ ადგილზეა პატიმართა რაოდენობით. მან აღნიშნა, რომ კრიმინალურმა, თქვათ, სამყარომ, კრიმინალურმა მიზნეკილებამ და ასევე იმ რომ ქვეყანაში სოციალური უთანასწორობა იყო, ბევრ ადამიანს ბოროტმოქმედების უბიძგა. შესაბამისად რუსთავს ყველაზე მეტი პატიმარი ყავს. ეს სტატისტიკა მან მოიხმო ოფიციალური წყაროებიდან. ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, რომ გადაიხადება ყველა საქმე, რომელიც ეხება პატიმრების საქმეს, და თუ სახელმწიფო ჩათვლის, რომ ეს ადამიანები სახლშიც იხდიან ყოველგვარი დანაშაულის გარეშე, ისინი გათავისუფლდებიან. პატიმრების თემას ბიძინა ივანიშვილი ცლად შეეხო რუსთავში გამოსვლას, და ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთით შემოგთავაზოთ. ეს ხელისუფლება ხალხს იმითაც აშინებს, თითქოს ჩვენ მისი ოპონენტები პატიმრებს გავათავისუფლოთ და ყველა დამნაშავეს გარეთ გამოუშვებთ.
ამას სინამდვილეში თვითონ აკეთებენ. ნამდვილი კრიმინალები გარეთ გამოუშვეს და ზონდერბრიგადაში განაწესეს. ხოლო არაერთი უდანაშაულო ადამიანი ციხეში ხავს გამომწნეული. როგორ მოხდა რომ საქართველოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მშრომელ ქალაქს დღეს ყველაზე მეტი პატიმარი ხავს. იქნებს იმის ბრალია რომ ერთდროს წელ გამართულ ქალაქს გაუგულარი უმუშევრობა და ზიღადაგე დაარტყდა თავს. იქნებს შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანები დანაშაულებამდე. აწუხებს ეს კითხვები ვინმეს ხელისუფლებაში. შიერი კაცი ურს რომ მოიბარავს მითხარით ერთი როგორ შეიძლება წობი ციხეში რომ იჯდეს ყველა პატიმარი ჩვენი მოქალაქეა და მათი დროებითი იზოლაცია სულაც არნიშნავს იმას რომ სახელმწიფო მოარ უნდა თქვას თავის მოქალაქეზე და არაფრად ჩააგდოს თითოეული პატიმრის ბედი თოდაც გაუძლოთ კიდე ბოდის მოგიხდით და ერთ 15 წუთში როგორმე დაამთავრო დავდგეთ გაუძლოთ დიდი მადლობა დღეს საჯელი შეკრებითობის პრინციპა მოიტანა ის რომ ცირე დანაშაულის გამო ადამიანები სრულიად შეუსაბამო საჯელს იხდიან ჩვენი საპატიმროები გადაჭედილია აღარაფერს ვამბობ იმ ყოლა დაუტანელ პირობებსა და პატიმართა სიკვდილიანობის დაზე რაც ასე გამოარჩევს ჩვენს ქვეყანას ცივილიზებული სამყაროსაგან პირობას გააძლევთ რომ ამ საქმეშიც დავამყარებთ წესრიგს ჩვენ გადავხედავთ კანონმდებლობას გავაუქმებთ საჯელი შეკრებითობას და ყველა პატიმარი დანაშაულის შესაფერ საჯელს მოიხდის ამ ხელისუფლებამ მრავალი უდანაშაულო ადამიანი პრობაციონერად აქცია გარდა იმისა რომ ეს დღეს ბიუჯეტის შევსების ერთ-ერთი წყარო გახდა ხელისუფლება მათ და მათი ოჯახების წევრებს შანტაჟით და დაშინებით აიძულებს ნაციონალების სასარგებლოდ მუშაობას და არჩევნებში ხარდაჭერას რა ვქნათ ხალხო ხوار შევწყვიტოთ როგორ ფიქრობთ ძალიან აგრები ხარ ძალიან დიდი მადლობა ჩვენ გვირდებით რომ დამოუკიდებელი სასამართლო გადახედავს ყველა უკანონო პატიმრისა და პრობაციონერის საქმეს პატიმრებთან ერთად ბიძინა ივანიშვილმა დღეს ვრცელი მონაკვეთი დაუთმო საუბარს იმაზე თუ რას უნდა ელოდეს საზოგადოება 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებიდან. მან განაცხადა რომ ყველა მოქალაქის ვალია მივიდეს საარჩევნო უბანში და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია და ვის უჭერს მხარს რომ ის მოვიდეს ხელისუფლებაში და გაატაროს რეფორმები და შეცვალოს დღევანდელი რეალობა. ბიძინა ივანიშვილმა ასევე ისაუბრა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე ხელისუფლების მხრიდან და აღნიშნა რომ ყველა მოქალაქე რომელიც დასაქმებულია საჯარო სამსახურში და მეტნაკლებად დამოკიდებული არის ნაციონალური მოძრაობის კეთილგანწყობაზე ის ვალდებული არის თვალი დახუჭოს ამ კეთილგანწყობას და პირიქით თვალი გაუსწროს იმ რეალობას რაც ქვეყანაში არის და არა საჯარო სამსახურში დასაქმების მიხედვით არამედ იმის მიხედვით მისცეს ხმა პარტიას რომელიც იმსახურებს მის სიმპათიას ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთი შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში იქნებ შიმშილმა და გაჭირვება მიიყვანა ადამიანს ხელისუფლებამ კარგად იცით არჩევნებში ყოველი ადამიანის გადაწყვეტილების მნიშვნელობა მაგრამ ხან შეპარვით და ხან პირდაპირ იმ აზრს მინერგავს რომ ჩვენს ხმებს არავითარი მნიშვნელობა არ აქვს რომ ყველაფერი მაინც ვაგან და წინასაც წდება ამ ტყუილმა ისე ღრმად გაიდა ფესვები რომ ძნელია მისი ამოძირკვა მაგრამ მე ჩვენი ხალხის იმედი მაქვს ჩემო მეგობრებო ჩემო თანამებრძოლებო თქვენ გათყუებენ დააფიქრეთ კარგად ყოველი მოქალაქის არჩევნებში მონაწილეობა და ხმის მიცემა არაფერს რომ არ ნიშნავდეს რატომ დაიწყებ ეს ხელისუფლება ასეთ გააფთებულ ბრძოლას ჩვენ წინააღმდეგ რატომ აიღებდა თავზე ხელს და მოჩვენებითი დემოკრატიულობასაც შეელეოდა რომ როგორმე თქვენამდე მართალმა სიტყვამ არ მოახციოს კარგად იცის როგორ დააყადაგეს ანტენები როგორ გააჩერეს მაეტროს მიერ გავრცელება და ესე შემდგომ ყველაფერს ვილობა რომ ისე სიცრუეში დაგხვდებოდ მაგრამ ვერაფერსაც ვერ მიაღწევენ ხალხის არჩევანს პასი რომ არ ქონდეს ეს ხელისუფლება ყოველი არჩევნების წინ არ დაარიგებდა ხანტომ არაფქვილს ხან შაკარს ხან ათ და ხან 20 ლარიან დახმარებას საცინად გიგდებენ და ემაში კარგად გავერკვეთ იცოდეთ ესე ამას მეორეთ ვეღარ შეძლებენ და ვერ მოგვატყუებენ გამოშვების არც თუ მცირე ნაწილი ბიძინა ივანიშვილმა დაუთო ინიციატივას, რომელსაც განახორციელებს ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში, ეს ეხება რუსთავს, კონკრეტულად კი რუსთავის პროფესიული განათლების ქალაქად გადაქცევას. მან აღნიშნა, რომ ამ ქალაქს აქვს როგორც ტექნიკური, ასევე ყველანაირი პოტენციალი იმისთვის, რომ ეს ქალაქი იქცეს პროფესიული განათლების ცენტრად. მან აღნიშნა, რომ ის ასეულობით სპეციალისტ, რომელიც სხვადასხვა დროს მუშაობდა რუსთავის 90-ამდე მცირე თუ დიდ საწარმოში, პრინციპში ვალდებულიც კი არის ახალთაობას გადასცეს ის სოდნა, რაიცაც ქვეყანაში შეექმნება ახალი სამუშაო ადგილები და განცდა იმისა, რომ ახალგაზრდა არ უნდა დატოვონ სამშობლო, ჩვენ შეგვიძლია ეს მონაკვეთი შემოგთავაზოთ. რუსთავის შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი, სადაც ახალგაზრდები არა მარტო თეორიულ ცოდნას მიიღებენ, არამედ შესაბამის პრაქტიკასაც გაივლიან სხვადასხვა ტიპის საწარმოებში. ახალგაზრდობა, სტუდენტობა, სასწავლო ცენტრები, სახელოსნოები, სტუდიები, ეს გამოაცოცხლებს რუსთავს და ახალ ფუნქციას მიანიჭებს ამ ქალაქს.
გამოსვლის ბოლოს ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ წარუდგინა საზოგადოებას რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგური. მან ზვია ძიძიგურზე საუბრისას დროს აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძიძიგურს პოლიტიკაში დიდი წარმატებებისთვის ვერ მიუღწევია, მან მის ადამიანობაზე გაამახვილა ყურადღება და თქვა, რომ ეს არის გულწრფელი ადამიანი, რომელიც ადამიანურ პრინციპებზე და მორალზე არასდროს ამბობს უარს და კიდევ ერთი ხუმრობი თქვა, რომ სკანდირება საქართველოს გაუმარჯოს სწორედ გამოსტილმა პოლიტიკასმა ამ შემთხვევაში ზვია ძიძიგურმა მას ასწავლა თან ძალიან კარგად. რაც შეეხება ვითარებას ჟიული შარტავის სახელობის მოედანზე რუსთავში, აქ თითქმის უკვე აღდგენილი არის სრულად მოძრაობა, რომელიც გადაკეტილი იყო რამდენიმე საათის განმავლობაში, როცა იმართებოდა კოალიცია ქართული ოცნების აქცია. ქალაქის დასუფთავების სამსახურთან ერთად კოალიციის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები იღებდნენ ამაში მონაწილეობას. მათ დაასუფთავეს მიმდებარე ტერიტორია, უკვე ხდება სცენის დემონტაჟი. როგორც ბიძინა ივანიშვილმა საზოგადოებას და აქტივისტებს განუცხადა, 26-27 აგვისტოს კოალიცია განაახლებს შეხვედრებს ამჯერად რაჭაში, 2 სექტემბერს კი მორიგი აქცია გამართება კახეთში, თელავში. მადლობა მალხას. ბიძინა ივანიშვილის გაჟღერებულ ძირთად მესიჯებზე მალხას ჭკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.